მოგესალმებით. ეს არის მეორე ვიდეო გაკვეთილი სერიიდან არტერაპია მშობლებისთვის და დღეს ვისაუბრებთ ფერის ფსიქოლოგიაზე. მე ნაკლებად შევეხები თითეული ფერის მნიშვნელობას, რადგან ვიდეოს აღწერაში ქვემოთ მიუთითებ ლინკს, სადაც დაწვრილებით გაეცნობით თითეული ფერის მნიშვნელობას და დავიწყოთ იმით, რომ ფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის ცხოვრებაში. ჩვენ ვირჩევთ გარკვეული ფერის ნივთებს, გარკვეული ფერის სამოს და ეს ფერები მოქმედებენ ჩვენს განწყობაზე, გამოხატავენ ჩვენს განწყობას და ზოგ შემთხვევაში გვეხმარებიან განწყობის შექმნაში. უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ ერთ დღეს იღვიძებთ და თქვენ სიღრმის სამყარო ხდება შავთეთრი. რამდენად იმოქმედებს ეს თქვენს შინაგან განწყობაზე? დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან იმოქმედებს და ეგ ზუსტად იმიტომ, რომ აი ეს ფერი, რომელიც უკვე იმდენად ჩვეულია ჩვენთვის ინტერიერში, სამოსში, აუცილებლად მოქმედებს ჩვენს შინაგან განწყობაზე. გადავიდეთ ნახატებზე. თუ თქვენი შვილი ნახატის გაფერადების დროს იყენებს 3-4 ან 5 ფერს, ეს მეტყველებს იმაზე, რომ თქვენი შვილის ფსიქოლოგიური მდგომარეობა არის ოპტიმალური. იმ შემთხვევაში, თუ ფერების რაოდენობა არის 7 ან მეტი, რა თქმა უნდა, ეს არ ეხება ცისარტყელას, რომელიც უნდა შედგებოდეს 7 ფერისგან. ეს მეტყველებს ბავშვის სურვილზე მიიქციოს ყურადღება მშობლების და სხვა ადამიანების, რომლებიც მის გვერდით არიან. თუ ფერების რაოდენობა არის 2 ან 1, ეს რიგიდულობაზე მეტყველებს და ბავშვი თითქოს და არის შებოჭილი და ვერ ბედავს მეტი ფერის გამოყენებას, ხოლო თუ ბავშვი არ იყენებს ფერებს ნახატში, ეს დეპრესიულ განწყობაზე მიუთითებს. ფერები ნახატში ყოველდღე შეიძლება განსხვავდებოდეს, რადგან ეს არის ამ დროინდელი ფსიქოლოგიური განწყობის, ფსიქოლოგიური მდგომარეობის პროექცია ფურცელზე. აქედან გამომდინარე, თუ ბავშვი არის გაბრაზებული, მოწყენილი, მას შეიძლება ნაკლები ფერი ქონდეს ნახატში, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ის არის კარგხასიათზე, უფრო ფერადი ნახატების შექმნას. ფერს ნახატში იყენებენ ორნაირად. ერთი ვარიანტი ფერის გამოყენების, ეს არის კომპლიმენტარული, ანუ როდესაც ადამიანი ფლობს გარკვეულ თვისებას ან რესურს, რომელიც არის დამახასიათებელი ამ ფერისთვის, და ნახატში უბრალოდ ხას უსმევს ამ თვისებას, რომელიც მას გააჩნია. მეორე ვარიანტი, ეს არის კომპენსატორული გამოყენება ფერის, როდესაც ბავშვი განიცდის გარკვეული თვისების ან რესურსის დეფიციტს და ნახატში ამ ფერის შეტანით თითქოს და კომპენსაციას უკეთებს ამ დეფიციტს და ივსებს იმ შინაგან სიცარიელეს, რომელიც მას გააჩნია. როგორ უნდა გავარჩიოთ რა ვარიანტში არის გამოყენებული თქვენი შვილის ნახატში კონკრეტული ფერები? ეს უბრალოდ დაკვირვებით შეიძლება მოხერხდეს. ანუ თუ თქვენ ამჩნევთ, რომ თქვენი შვილი არის ცუდ ხასიათზე და იყენებს ძალიან ფერად ნახატებს, ხატავს ფერად ნახატებს, თქვენ შეგიძლიათ ისეთი ვარაუდი გააკეთოთ, რომ ბავშვი იყენებს ამ ფერებს კომპენსატორულად, მას ჭირდება გამხნევება, გამხიარულება, შეიძლება სიმშვიდე და ამ ფერების შეტანით ნახატში ის უბრალოდ უსმევს ხას აი ამ აუცილებლობას. ფერი ნახატში შეიძლება იყოს გარჩეული რამოდენიმე ნაირად. ის კლასიკური მიდგომა, რომელსაც თქვენ ქვემოთ ლინკში ნახავთ, ეს არის უმრავლესობისთვის დამახასიათებელი, თუმცა ამის გარდა არის კიდევ ორი ვარიანტი. ერთ-ერთი ვარიანტი არის კულტურალური დამოკიდებულება ფერის მიმართ და ჩვენს კულტურაში შავი ფერი მაგალითად მიჩნეულია გლოვის და განდეგილობის ფერად. ბერებსაც ვიათ შავი ტანისამოსი, ასევე გლოვის დროს აცვიათ ასევე შავი. შესაბამისად, ჩვენს კულტურაში შავი უფრო ნეგატიური, უფრო დეპრესიული ფერია. თუმცა 21 საუკუნეში, როდესაც ჩვენ გავხდით უფრო მოდურები, ესე ვთქვათ, ჩვენ ვიცით, რომ კოკო შანელმა შექმნა პატარა შავი კაბა და ეს ელეგანტურობის ერთგვარი სიმბოლოა. ასევე შავის მოკინგი, შავი ლიმუზინი, შავი ასევე კულტურალური დატვირთვით უკვე შესაძლებელია გახდეს არამარტო დეპრესიულობის, ასევე ელეგანტურობის ფერად. ინდოეთში მაგალითად გლოვობენ თეთრი შეუღებავი ტანსაცმლით. აქედან გამომდინარე, ეს მნიშვნელობა შავის ინდოელებისთვის იქნება რადიკალურად განსხვავებული და ასევე ლათინურ ამერიკაში, რამოდენიმე ქვეყანაში გლოვობენ ის ფერით.
ეს კულტურალური დამოკიდებულება ფერის მიმართ, ხოლო რაც შეეხება ინდივიდუალურ დამოკიდებულებას, წარმოიდგინეთ, რომ ბავშვს ყავს ძიძან მასწავლებელი სკოლაში, რომელიც ძალიან მკაცრი და ხშირად აგრესიული ქცევით გამოირჩევა და მასწავლებელს ძალიან უყვარს ცისფერი ტანისამოსი, ხშირადაც უია ცისფერი და ბავშვი აკვირდება ამ ადამიანს, რომელიც ხშირად მიმართავს აგრესიულ ქცევას და უკავშირებს ამ ქცევას იმ ფერს, რომელსაც ყველაზე ხშირად ხედავს ამ ადამიანზე. ამ შემთხვევაში თქვენი ბავშვისთვის, ან იმ ბავშვისთვის, რომელიც ამას ხედავს, ცისფერი შეიძლება იყოს არა სიმშვიდის დაიდუმალების, არამედ აგრესიის და ბრაზის ფერი. აქედან გამომდინარე, ინდივიდუალური და კულტურალური დამოკიდებულება ფერის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ გაარკვიოთ თქვენი შვილის ინდივიდუალური დამოკიდებულება ფერის მიმართ? შეგიძლიათ უბრალოდ კითხოთ, აი, წითელი რისი ფერია, ან ლურჯი რისი ფერია. შეიძლება ეგრევე თქვას ის ემოცია, რომელსაც უკავშირებს ამ ფერს, ან უბრალოდ თქვას რაღაცა ნივთი და ასახელოს, რომელიც ამ ფერთან არის მისთვის დაკავშირებული. თქვენ შემდეგ შეგიძლიათ კითხოთ, აი, ეს ნივთი რისი სიმბოლოა და ასე მიაგნოთ ინდივიდუალურ დამოკიდებულებას თითეული ფერის მიმართ. მინდა მოგიყვეთ რამოდენიმე ისტორია, როდესაც მხოლოდ ფერის გარჩევით, მხოლოდ ნახატის გარჩევით შეცდომები იყო დაშვებული. მაგალითად, ერთ-ერთ სკოლაში, სადაც ბავშვმა დახატა ნახატი შავი ფანქრით, ძალიან შეწუხდა მასწავლებელი, გამოიძახა მშობლები, მიმართეს ფსიქოლოგს, ფსიქოლოგმა თქვა, რომ სავარაუდოდ ბავშვს აქვს დეპრესიული მდგომარეობა, თუმცა აღმოჩნდა, რომ იმ დღეს ბავშვს უბრალოდ არ ჰქონდა ფერადი ფანქრები და მან გამოიყენა ის ფანქარი, რომელიც მას ჰქონდა, და აქედან გავაკეთოთ დასკვნა იმისთვის, რომ ფერების მიხედვით გაარჩიოთ ბავშვის ნახატი, აუცილებლად ბავშვს უნდა ჰქონდეს ნაკრები ფანქრების, რომელიც მოიცავს თუნდაც 12 ფერს. კიდევ ერთი ვარიანტი, რომელიც შეიძლება იყოს შეცდომა, მაგალითად, ბავშვი ხატავს ბუნებას და ეს ბუნება რა თქმა უნდა არის მთლიანად მწვანე და ყავისფერ ფერებში შესრულებული, რადგან ბალახი, ფოთლები, ბუჩქები, ყველაფერი ეს მწვანეა, ხოლო ხისტანი და მიწა არის ყავისფერი. ამ შემთხვევაში თქვენ ვერ გააკეთებთ დასკვნას, რომ თქვენი შვილი არის აი ამ თვისებების მატარებელი, ან პირიქით ამ ბავშვს აკლია გარკვეული თვისებები, რადგან ის ფერებს იყენებს ადეკვატურად შესაბამისად იმ რეალობისა, რასაც ასახავს ნახატზე. უფრო მნიშვნელოვანია იმ ფერების გარჩევა, რომელიც ან უადგილოდ არის გამოყენებული, ან ჭარბობს ბავშვის ნახატებში დღიდან დღემდე. მე იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო იყო თქვენთვის სასარგებლო, გემშვიდობებით შემდგომ ვიდეო გაკვეთილამდე, კარგად ბრუნდებოდეთ.